ჩვენი ცნობლები, თქვენი სწავლი, თქვენი ახლობლები, თქვენი ყველავისა თქვენთვის კარგი უნდა და მათ შორის ჩვენც რა თქმა უნდა. ეგ არის თავი. ძალიან ლამაზი და კარგი ბავშვები ხართ და ეხლა თავი არის კიდე უფრო კარგები გაიზარდოთ და კიდე ძალიან კარგად ისწავლეთ. ხო? აი, ვის მესაკლეს, მესაკლეს ბავშვებს ის ყოველთვის. გაბო, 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 გაბო.